ჩემისტუმრები ძალიან ნიჭიერი ხალხuania. მისი სახელი არაერთ წარმატებულ პროექტს უკავშირდება. ის დღეს მარტო არ მოსულა. ამჯერად ჩემისტუმრები საქართველოს ეროვნულ რეგიონალურ მუსიკალურ პროექტს ესაუბრებიან. კახაბერცისკარიძე, დიანა ზურაბიანი, ეკა გურეშიძე, ანა ფილფანი. ჰო-ჰო ახაბერი და ხანუმები ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისთვის რომ მოხედით მიხარია ასე რომ გამილამაზეთ სტუდია ახაბერ გოგესალმები შენგან დავიწყოთ დიზაინერი მუსიკოსი პროდიუსერი ყველაფერი ერთად როგორ ასწრებ როგორ ახერხებ მოგვიყევი რა ხდება შენ ცხოვრებაში ჩვენ არ ერთ ხელყოფილო აქ პრინციპში თქვენთან და ту артисты бегия ერთ-ერთი პირველი гаდაცემა იყო, სადაც წარვადგენთ სამოსი. კი. და ჩვენი ყავები ერთ-ერთი ვინც, ასე თქვაт, შოუ მოიཐხოვე ეთერში, რომ მოდით გავაკეთოთ შოუ. პირველად პრინციპში гаდაცემაში გამოჩნდა ეგეთი ფორმით, перформанსით სამოსი, კახაბერის სამოსი. კიდევ ერთხელ მადლობა. და რაც შეخبა იმას თუ როგორ вастряფ ამ ყოლაფერც. თავარია იყოს კარგი საქმე. თავარი იყოს კარგი ადამიანები და იყვნენ პროფესიონალები ჩემს გარშემო. თორი ყველაფერი მოსწრება დიდია. თავარი ჩვენი სურვილი და ერთად ყოფნა. წარმატება გარდაუვალია ამ შემთხვევაში. ახაბერი და ხანუმები. ჩვენ უკვე 12 წელია ერთად ვართ მე და ხანუმები. ისტორია დაიწყო машин როცა მე პირველად შევეხე ფოლკლორს პირველად მოხდა მოდერნიზაცია ფოლკლორის და გაზიარება მსმენელისთვის ეს იყო 98 წელს 98 წელს მიწურულს საინტერესოც ეგ იყო პირველი ძა რასაც მე პუდიდესი პოპულარობა მომცა машин არ არის ადვილი ძალიან კარგად ვიცით იმიტომ რომ საზოგადოება არიღებს იმას რაც არის გაკეთებული ორგანულად რაც არაკარგვინებს ქართლობას, მოდი ესე ვთქვათ, მოკლედროვ თქვათ და ეს ყოველთვის მისაღებია. მე ძალიან მოხარული ვარო, საქართველოს პირველ რიგში მიმიღო და მიიღო ის ჩემი შეთავაზება, ესე ვთქვათ, მოდერნიზებული ფოლკლორისა. ამით გავხდი მე პოპულარული. მე შემიძლია ვთქვა ამაკად რომ არაზრას ამქონია კრიტიკა. დიანა, მოდი გაეცანი მაყურებელს. პირველ რიგში ვიტყვი, რომ მუსიკის სიყვარულით ვსუნთქავ, სიმღერის სიყვარულით. ბავშვებიდან და ჩემი მეორე პროფესია არის ფსიქოლოგია და ამჟამადაც დაკავებული ვარ ამ კუთხით, მუშაობ ბავშვებთან. ეგა, მეც დიენას მსგავსად ბავშვებიდან ღერი ძალიან მიყვარდა. თავიდანვე დაიწყე ხალხური სიმღერით და ამიტომ მე ყველაზე მეტად კარგად ვგრძნობ ასე თქვა ამ პროექტიში თავს, როცა ხალხურ სიმღერას მღერი. მუსიკალური განათლება აქვს, მუსიკოსი ვარ პროფესიით, ვარ ერთი შვილის დედა, გოგონა მყავს და მუშაობს საჯარო სკოლაში უკვე 10 წელზე მეტია, მუსიკას ვასწავლი kids-ებს ბავშვებს. მოკლედ, აი ეს ბავშვებთან გვიწევს ხოლმე შეხება. ბავშვებიდან მეც ღერი და გავიზარდე მუსიკალურ ოჯახში, ბაბუადან მოყოლებული, ყოა აბსოლუტურად ყოა მღერო და ზოგადად ფილფანების გვარი ითვლება მომღერალ გვარად. სამი შვილის დედა ვარ. გუფიсарსებობის პერიოდში გაჩნდა სამი არაცხოლები ანგელოზი. მოდი, ქართულ სამოსს ვილაპარაკოთ. თავიდანვე რა თქმა უნდა, პროექტი იყო ჩადებული, რომ ეს უნდა იყოს კოსტიუმირებული, ეს უნდა იყოს ასე ვთქვათ, პოპულარიზაცია ქაიყნისაც უნდა იყოს, ქართული ხელოვნების, ქართველი ხელოვანი ადამიანების, ესე ვიტყოდი, სამოსი ყო თავთანდილის თავიდანვე გამოდენი მე კოსტუმი, ხოლო ეხლა ჩვენ ყავს ერთი არჩეულებრივი გენიალური ხალბატონი ხალბატონი ნინო ჭიღლაძე რომელიც არის ჩვენი სამოსის წარმოების მართველი ხალბატონი რომელიც არის უნიჭიერესი ადამიანი მზადება მიდის იმ ხაზისთვის რომ საერთოდ ხანუმების ხაზი გამოვიდეს როგორც ასე ვთქვათ ძალके ხალის სამოსი ასევე თავისუფალი და ასევე სцениური თუ გამოსასვლელი კოსტიუმები, ასე ვთქვათ. აი ეს ყველაფერი არის აი ქალბატონის შეკმული. ნახეთ, აი ჩვენ საუკეთესო კუტხიც ვწtildeობთ ამდენი წლის შემდეგ და ამდენი მეცადინეობის შემდეგ საუკეთესო ესე ვთქვათ, სახი წარმოვაჩინოთ ქართული მუსიკა სამ დიდი მადლობა, დიდი მადლობა. კახაბერ სამომავლო გეგმები, რას აპირებთ? პირველად მივიღოთ გადაწყვეტილება, რომ მივიღოთ საერთაშორისო ფესტივალებზე მონაწილეობა. ჩვენ ახوامზადებთ ჩვენს მოგზაურობას იტალიაში, ასევე საუბარია საფრანგეთზე. უახლოესი 2 წელი ჩვენი მოგზაურობა იქნება და საქართველოს პოპულარიზაცია საზრდებს გარეთ. მე მინდა თქვენი გადაცემის საშუალებით მივესალმოთ და მოვეფეროთ ყველა ქართველს, რომელიც ცხოვრობს საქართველოს გარეთ, ცხოვრობს სხვადასხვა ქვეყანაში. მე ძალიან ხშირად დავდივარ ხოლმე უცხოეთში, emigrantებთან, პერსონალურად, გადაცემას ვაკეთებ და მოვილაპარაკოთ, ერთად ხوار წავიდეთ. სასწაული იდეა და ნუ იდეების გენერატორი ხარ, მე მზად ვარ. უღრმესი მადლობა.